პეტროლოგიური სამართლის ცენტრი მძღოლობს კომპანია ვისოლის ბოიკოტირების ტერმა უწოდებს. ამის მიზეზი ისნის რაიონში დოდაშვილის ქუჩაზე მდებარე ივანე მხედრის ეკლესიასთან ვისოლის მიერ გაზდა სამართლის სადგურის მშენებლობა. პეტროლოგიური სამართლის ცენტრს მიაჩნია, რომ აღნიშნული მშენებლობა ავტობრასამართლის სადგურების და ავტობრასამართლის კომპლექსების უსაფრთხოების წესებსაც ეწინააღმდეგება. ცენტრი გაზდა სამართლის სადგურის მშენებლობის შეჩერებას მოითხოვს. ჩვენ 48 საათიანი ვადა მივეცით ვისოლ პეტროლიუმ ჯორჯიას შეეჩერებინა გაზგასამართლის სადგურის მშენებლობა დოდაშვილის მოედანზე წმინდა იოანე მხედრის ეკლესიასთან, მაგრამ მათ არ გაიზიარეს არც მოსახლეობის, არც ეკლესიის მრევლის, არც ჩვენი ცენტრის თხოვნა მშენებლობის შეჩერებასთან დაკავშირებით. პირიქით, უფრო ინტენსიური გახდა ეს მუშაობა.